მარნაველის ისტორია ზოგადად იწყება 2002 წლიდან. 22 წლის განმავლობაში კომპანია ეტაპობრივად ვითარდებოდა. დაახლოებით 2018 წელი იქნებოდა, როცა უკვე გადაწყვეტილება მიღებული, რომ დაგვეწყო ბოდიში პროდუქციის ჩამოსხმა და რეალიზაცია. 4000 ბოდიზე იყო ლაპარაკი, რომ რაღაც საცდელი პროდუქცია გვეწარმოებინა და მაშინ მოხდა ჩვენი, ესე ვთქვათ, პირველი კონტაქტი საქმიანი უკვე კოლორ ჯგუფთან, რომელთან ერთადაც დავამზადეთ ის ეტიკეტები, რომლითაც პირველი პროდუქციები ამ კომპანიამ ჩამოასხა და დაიწყო მისი რეალიზაცია. სჭირდებოდა სანდო პარტნიორი, რომელიც უზრუნველყოფდა ჩვენთვის ხარისხიანი ეტიკეტების და შესაფუთი მასალების მოწოდებას და თავისთავად ამ პროცესში კოლორ ჯგუფმა საკმაოდ კარგად ჩვენთან ერთად იმუშავა და საკმაოდ საინტერესო პროექტები განვახორციელეთ, შეიძლება ითქვას ერთად. პროდუქციის დაახლოებით ალბათ 90%, 95% მაინც გადის ექსპორტზე. ქვეყნის გარეთ გვიწევს საკმაოდ ინტენსიური კონკურენცია მსოფლიო ბრენდებთანაც, შესაბამისად ამ ყველაფერისთვის ძალიან მნიშვნელოვანია პროდუქციის ვიზუალური მხარე. ჩვენ შემთხვევაში პრაქტიკულად ვიყენებთ ყველა შესაძლო იმ საშუალებას ეს ეტიკეტის ბეჭდვისას, რაც არის ეს შერჩევითი ლაკი იქნება, ოქროთი დამუშავება თუ კონგრევი, ეგრეთ წოდებული. ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია კოლორპაკმა და თავის მხრივ დააკმაყოფილოს ეს მოთხოვნები, რომ ჩვენ შევძლოთ მაქსიმალურად თანამედროვედ შესრულებული და ხარისხიანად შესრულებული ეტიკეტის მიღება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი გაყიდვებისთვისაც, რასაც პრინციპში წარმატებით ართმევს კოლორპაკი თავს. ხშირ შემთხვევაში მათგანაც მოდის ახალი ინიციატივები, თუ კი რამე კიდე სიახლე ინერგება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ინფორმაციის მომწოდებელი ხშირ შემთხვევაში ჩვენთვის არის კოლორპაკი. ვაგრძელებთ ჩვენი ექსპორტის გეოგრაფიის ზრდას. ამ ეტაპზე მაქსიმალურად ინტენსიურად ვართ ორიენტირებული ამერიკულ და ჩინურ ბაზარის განვითარებაზე. უახლოეს გეგმებში ალბათ ორ-სამ წელიწადში რეალიზაციის კიდევ ერთი 50%-ის ზრდას ვგეგმავთ. თავისთავად ამ გზაზე ჩვენც იმედი გვაქვს, რომ კოლორპაკი ჩვენს გვერდზე იქნება და ჩვენ ერთობლივად განვახორციელებთ იმ პროექტებს, რომლებიც არის ჩვენს გეგმებში.